დღეს რუსთავქალაქობაა ტრადიციული დღესასწაულისთვის სამზადისი დილიდან დაიწყო სპორტული შეჯიბრებები, გამოფენები, სხვადასხვა გასართობი, ღონისძიებები. ეს იმ პროგრამის ნაწილია, რომელიც ქალაქის დღესასწაულზეა დაგეგმილი. მთავარი მოედანი და მულტი-პულტის გმირები კი პატარებს საბავშვო ღონისძიებებით, უმასპინძლებს. დღესვე ტრადიციულად საპატიო რუსთაველებს დააჯილდოვებენ, თეატრის სცენა კი ანსამბლ რუსთავის საიუბილეო კონცერტს უმასპინძლებს. დღეს რუსთავში ბევრ სტუმარს ელიან. ველს ჩვენ 11 საათიდან ვიწყებთ მარათონს, რომელიც სტარტს აიღებს რუსთაველის ძეგლიდან. შემდეგ ამას მოყვება ველურბოლა, ქუთაისის მოედნიდან იქნება სტარტი აღებული და ფინიში იქნება მოედანზე. ასევე იგეგმება პროფესიონალი მხატვრების ნამუშევრების გამოფენა. ბავშვთა სამხატვრო სკოლის ბავშვები მიიღებენ პერფორმანსში მონაწილეობას, ცოცხალი შესრულება ხატვაში და 6-ის ნახევრისთვის იგეგმება რუსთავის საპატიო მოქალაქეების დაჯილდოება თეატრში, რომელსაც მოყვება ანსამბლ რუსთავის სოლო კონცერტი.